მერე შეკეპვა რა არის, აი ესე დავჩეჩქვავთ და შემდეგ გავუკეთებთ სპორტის თუმცა გაიცი, ნახე რა კარგად ქალებს დაადგინეთ. აი ასე წამოდით ბელიკზე წამოდით. აი ამას ქვია ხვბოშუბლა. აი ეს ძალიან ტკბილი, ტკბილს აკეთებს, კარგი ფხალი იცის. წამოდით ახლა ჩემთან, ჩემო კარგებო, ნახე? აი აქაც არის. აქაც არის, ბებო, ახალი წამოსული ყველა ტკბილი მცენარე შეიძლება რომ შეკრიბო. ეს არის წიწმატურა. ნახე წიწმატურა. ესენი ფურისულები. ფურისულები. ხო, იცი. ეს კიდევ ღოლო. ღოლო? ღოლო შეჭამანდი ცალკეც კეთდება. ეხა ნახე ამას, ნახე რა კარგი სახელი ქვია, იცი? ცისფერი ყვავილები აქვს მერე თეთრი ყვავილებიც. თიკნის ყურა. თიკნის ყურა. თიკნები ხო იცით რაც არის, ხო? ახლა კიდე დაგანახოთ. ნახე? ნახე, ნახე. ამას ქვია ნიახურა. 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 ნიახურა ორნაირია, ერთი სრიალაა, მეორე ცოტა თბილია. და იები უხდება ძალიან ბევრ რამეს, თირკმელებს, ბრონქებს, აბა, ბრონქებს, ამოსახველებელი საშუალება. ეს ნაკრები ხელს უწყობს ვიტამინების შესვლას ორგანიზმში. ესენი არაფერი არ არის? ეგენი ბალახებია. ბალახები. ნახე ბებო, ამ ბალახ. აი მოდი აქა, ჭინჭარი არ არის. აი მარტო თეთრით არა, თეთრით გამოირჩევა და ამ თეთრით უნდა მიხვდე. ამას ქვია დედა ფუტკარა და ეს არა ქვია დედა ბრიკონკა. ზემოურად დედა ბრიკონკა. ხო. კარგია. აი ეგ ჯობია. მოკლექაშიც მიიღო მონაწილეობა და აი მაშინ. ნიჩას გაკეთებული მინდვრის ფხალი.